ჩრდილოეთი დაიშლება, ხოლო სერაფიმ საროველი მტვრეთით აღსდგება სინანულის საქადაგებლად დროშამამდე. დასავლეთი დღეს რომ წყლულივით ადევს საქართველოს, ეშმაკობით სურს ხელში ჩაგდება. დასავლეთი ოკეანეში ჩაიძირება. იცით თქვენ რომ ამერიკა კონტინენტი საერთოდ აღარ იარსებებს. ეს გახდა ცნობილი რამდენიმე წლის წინათ, როდესაც აბრაამის გზაზე იერუსალიმთან, მე პირადად ყოფილვარ იქ. ტაძრის ნანგრევებში თარიღდება სავარაუდოდ მეორე მესამე საუკუნით, სადაც უძველესი ბაზილიკა, ესე იგი, უძველესი ეკლესია აღმოჩნდა თავისი ნაშთებით, მაგრამ ყველაზე მნიშვნელოვანი რაც ამ ტაძარში იპოვეს, ეს არის გათხრების შედეგად უძველესი მანუსკრიპტი, ანუ ხელნაწერი. დღეს რომ ცამდე აუწევია ჩრდილოეთს და დასავლეთს თავი, მათი ხსენება არ იქნება. ჩრდილოეთი დაიშლება. მოსკოვის სამთავრო, საიდანაც იმპერიული დაპყრობითი ომები დაიწყო მეჩვიდე საუკუნეში, აი ამ ხელა დარჩება რუსეთი ბოლოს. ჩრდილო რუსეთი საერთოდ დაიტბორება, იმიტომ რომ სანქტ-პეტერბურგსა და მოსკოვს შორის გაჩნდება ანტიქრისტე. ამიტომ დაიწყევლება ეს ხარი. ამერიკა რატო ჩაიძირება? სამშობლო ანტიქრისტეს. 12 წლიდან როცა მისი ებრაელ დედასთან ერთად გადავა ამერიკაში, მიიღებს დასავლურ მსოფლმხედველობას, აი ეს მხარეც დაიწყევლება და საერთოდ ოკეანეში ჩაიძირება. წინ რა უნდა უძღოდეს? კატრინები, ქარიშხლები. დაწყებულია თუ არა ამერიკის კონტინენტზე ეს ყველაფერი? დამანგრეველი მიწისძვრები, მაგალითად ეხლახანს მომხდარი ჩილეს ცნობილი მიწისძვრა 8.8 რომ ბალის სიმძლავრის იყო, რომელმაც ესე იგი დროში ამოკლა, როგორც მეცნიერები ესე იგი შეშინებული საუბრობენ, რომელიც გასაოცარ კატაკლიზმებს გამოიწვევს დედამიწის ზედაპირზე. 16 ქერქი დედამიწის ამ მიწისძვრაზე დაეჯახა ერთმანეთს, კოლოსალური ენერგია წარმოიშვა. დანარჩენს მე აღარას გეტყვით. ანუ ჩვენ ვართ თავად მონაწილე და მომსწრენი იმ მოვლენებისა, რაც წმინდა მამების მიერ საუკუნეების წინათ არის აღწერილი. ან თუნდაც რა დღის ხუთი მართლმადიდებელი წმინდა მამის, რომელიც სხვადასხვა ეროვნების, სხვადასხვა ქვეყნებიდან წარმოშობისანი არიან, წინასწარმეტყველება უამრავი, მათ შორის ივერიის ღვთისმშობლის დაბრუნებას და ყველაზე მნიშვნელოვანი მაინც რაც არის, ეს არის ევროკავშირის შექმნა თავდაპირველად ევროპის კონტინენტზე და ბუნდოვნად კი არა ნათქვამი, წელი არის დასახელებული 1992 წელს ევროპის კონტინენტზე და ოთხი კიდევ სხვა არის კონტინენტი. უკანასკნელ ჟანრს შეიქმნება ევროსახლი. კი ბატონო, თქვენ იტყვით, შეიქმნა, მერე რა? როდესაც ეს მოხდება, ამბობს ამ მამებს შორის უდიდესი ნილოს მირომდინარე, რომლის წმინდა სხეულიდან 300 წელიწადია ათონზე მოედინება, მისი სენაკშია დასვენებული, არა დაკრძალული წმინდა მირონი და მრავალი რამე წინასწარმეტყველა. აი ეს მამა ამბობს, რომ ეს იქნება ერთ-ერთი ბოლო მოვლენა. მოკლედ ეგ როცა მოხდება, მალე გაბატონდება ანტიქრისტი, ამბობენ ევროკავშირი რომ შეიქმნება. ჩვენ წინ კარში ვდგევართ, ჭურში ვსხედვართ სინამდვილეში და გონია რომ ეს სხვაზე ითქვა, სხვა დროს იქნება. ბევრი თქვენთაგანი იქნება ამისი მომსწრეს და ერთგვარად თანამონაწილე.